Accelept lecție spol valerise da Francis Bonjuse da cadavdivart shemdeg citataze modi chemos ischlo modi gaatsitle perdakarguli vitareba an perdakarguli movlena romelsats aketilshobileb da surmuxtisperi tsminda distantsirebit da ugrznobi an urqevi irisi im tsarsuli drois romelsats me vetrpodi Modi gaanadgure chemze es perdakarguli nabodzebi zgveni. Anu ak tskhadia rom protagonisti mistiris tsarsul dros da utuod surs am tsarsuli drois dabruneba. Ak gvaqs agretve sitqva gjedore frangul versiashi anu originalshi rats nakhmari aris jedore pasesamshi anu ak faktiurat kartulat chegvizliav targnot sitqva sitqvit trpoba ganvitsade anu trpoba ganvitsade tsarsuli drois mimart anu zmna am shemtkhovashi nakhmari aris dasrulebul droshi rats kidev ertghel aktsentirebas axtens Movlenis gamousțoreblobaze, anu tsarsulis faktiurat daubruneblobis shesakheb. Ekhla davubrundet kromatul skemas. Anu faktiurat alisperi, robelits nakhmari aris tsarsulis kontekstshi, upirispirdeba termins nighabi. Anu vaqtend isev da isev ayam bolo tsitatis garchevas anu ak es alisperi anu sitsitre upirispirdeba nighabs romelits tavis mkhriv ebmis anu ukavshirdeba fermixtilobas da orive sitqva es ertsqmis atsmqo dros anu faktiurat nighabi da fermixtiloba dakavshirebuli aris atsmqo kontekstan kholo alisperi sisqli ukavshirdeba tsarsul dros Da, akidanve, agretve, tsxadi aris, rom es atsmqo, anu fermixtiloba da nighabi, ukavshirdeba agretve tkivils, anu darts. Anu faktiurat ak kidev ertkhel xdeba strapva sisxlisken, romelits tsiteli peris aris da romelmats unda moaxtinos peris titkos gatsotskhleba, gaqinul nighabs shtaberos da daubrunos sitsotskhle. Anu faktiurat daubrunos is mdgomareo ba sanam mas ukpenda gveli. Საინტერესო არის იმის დაკვირვება თუ რამდენად ეს ტერმინი ფერმკრთალი ანუ სიფერმკრთალე გამოხატულების ასე ვთქვათ ექსტრემალურ ზღვარს აღწევს ტერმინი ნიღაბის ხმარების გვერდით. Ანუ ერთის მხრივ ხდება მინიშნება გარეგან ელემენტზე, რომელიც გარკვეულწილად დროის მნიშვნელს ატარებს და რატომ დროის მნიშვნელს? იმიტომ რომ ნიღაბი შესაძლო არის რომ წყლით იქნეს მობანილი, ანუ შესაძლო არის რომ რაღაც გარკვეული მონაკვეთის შემდეგ ნიღაბი მოიხსნას, ანუ მისი შეცვლა მოხდეს და მეორეს მხრივ აგრეთვე ეს კონტექსტი უკავშირდება წარსულის გამო სწორებლობას, ანუ წარსულის შეუქცევადობას. Და მიუთითებს აი ამ შეუქცევადობაზე, ხომ სწორედაც რომ აი წარსული დასრულებული დროის ხმარებით. Თუმცა ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ტექსტის ამ ეტაპზე ჯერ კიდევ მხოლოდ მითითება ხდება ამ გამოუსწორებლობაზე. Anu ჯერ კიდევ არსებობს იმედი, რომ ასე ვთქვათ, წარსული დროის დაბრუნება მოხდება შესაძლებელი. Mașesedeme ai am ambivalentur urtiert mimartebas, anu sipermkrtale nighabi, shemoaqs droebiti sipermkrtalis tsneba, romelsats autsileblat da logikurat shesadzloa chaenatslos sitsitle. Anu titkos fermixtiloba, anu aes fermkrtali peri, qopiliqos mkholod da mkholod garegani garsi, ერთი ფერიდან მეორეზე გადასვლის აქტი, ანუ გარკვეული გაგებით აქტი, ანუ ქმედება, რომელიც მუდმივად განახლებადი არის. Და ეს იგივე თემა წარმოჩნდება, რათა შეძლოს, ასე ვთქვათ, შემდეგ ციტატაში წარმოჩნდება, რადგან შეძლოს განამტკიცოს ძალების დასუსტების ცნება, რომელიც გამოწვეული არის მანამდე მომხდარი
მოვლენით, რომლის ირკვლივაც იგება ნარატივი. Და გადავიდეთ ახლა შემდეგ ციტატაზე, რომელიც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს ციტატები წარმოადგენს უბრალოდ, ანუ არა ლიტერატურულ თარგმანს, არამედ რაც შეიძლება სიტყვასიტყვით თარგმანს, რომ უფრო მარტივი და გასაგები გახდეს ანალიზი. მაშასადამე შემდეგი ციტატა: ნახავ კი სადმე უფრო გამჭვირვალე სიკვდილს, ან კიდევ უფრო წმინდა ქანებს, რომლებსაც მე მივცოცავ საკუთარი სიკვდილის შესახვედრად, ვიდრე ამ გადახსნილი მსხვერპლის ხანგრძლივ მზერაში, რომელიც ფერმიხთილია, დანებდა და სინანულის გარეშე იცლება სისხლისგან. რაში არგია მას მთელი ის სისხლი, რომელიც მის საიდუმლოს აღარ წარმოადგენს, რომელ თეთრ სიმშვიდეში, და დავუკვირდეთ სიტყვა თეთრის შემოტანას, რომელ თეთრ სიმშვიდეში ტოვებს მას ალისფერი, ანუ სისხლი, არსებობის ზღვარზე მას, რომელიც სისუსტის გამო კიდევ უფრო მშვენიერია. ანუ ფაქტიურად ეს შემოყვანილი თემის კონტურები კიდევ სულ უფრო და უფრო მკვეთრად იკვეთება. ანუ ავადმყოფური სიკვდილის მომასწავებელი ნაკბენი ტრანსფორმირდება ფატალურ მოვლენაში. ანუ პროტაგონისტი განწირული არის სიკვდილისთვის. გადახსნილი, აი ამ სიტყვის ხმარება, გადახსნილი მსხვერპლს, გადახსნილ მსხვერპლს დის სისხლი და სისხლის კარგვა, რა თქმა უნდა, მას კიდევ უფრო და უფრო ფერმიხთილს ხდის. ანუ სისხლის კარგვა მას თანდათან სულ უფრო და უფრო მეტად ათლის ფერ, შესაბამისად ის სულ უფრო და უფრო ფერმიხთილი ხდება. და მისი ეს გაუფერულება, ხო, რომელიც ადრე მხოლოდ და მხოლოდ ტერმინი სიფერმკრთალით შემოყავდა ავტორს, ხო, ანუ მხოლოდ და მხოლოდ სიფერმკრთალით გამოიხატებოდა, თანდათან იცვლება და დადის თეთრ ფერამდე, ანუ ხდება თეთრი ფერის შემოტანა. ალისფერი, მაშასადამე დაღვრილი სისხლი, თანდათან ძალას აცლის ადამიანს და საინტერესო არის, რომ აი სწორედ აქ შემოაქვს ავტორს თეთრი ფერი. ანუ ექსტრემალური ფერი, ყველანაირი, ასე ვთქვათ, ქრომატული გამოხატულებისგან დაცლილი, ფაქტიურად ანტიფერი, და მათ შორის სიფერმკრთალის საწინააღმდეგო გამომხატველიც კი, რომელიც, ანუ სიფერმკრთალე მაინც იხრება ყვითელი ფერისკენ, ანუ გარკვეულ, ასე ვთქვათ, ფერის ნიუანს მოიაზრებს. და აი თეთრი, კიდევ თეთრის შემოყვანა, ანუ რომელიც ნიშნავს ყველანაირ, ასე ვთქვათ, ფერთან დაპირისპირებას, ანუ ფაქტიურად ეს არის ანტიფერი, მას აი ამ ფერის შემოტანას სურს, რომ მაქსიმალური სასოწარკვეთილი მდგომარეობა გამოხატოს, ანუ ფაქტიურად უკვე სიკვდილის პირას მისული მდგომარეობა. მყარდება აგრეთვე სინონიმური კავშირი ფერმკრთალსა და სხვა ფერებს შორის, რომლებზედაც ის ურთიერთგავლენას ახდენს, და სადაც იჭრება აღნიშნული, აი სწორედ ეს აღნიშნული თეთრი, რომელიც სიფერმკრთალის გვერდით იკავებს ადგილს და რომლის, ასე ვთქვათ, რომელიც კიდევ უფრო მეტად აძლიერებს დაპირისპირებას ალისფერთან, ანუ სისხლთან, რომლის მიმართ ტოტალურად, ფაქტიურად, საწინააღმდეგო ურთიერთ მიმართებას გადმოსცემს. ანუ წითელი ანსახიერებს, ასე ვთქვათ, ფერის არსებობას, ხოლო თეთრი ყველანაირი ფერის არარსებობას, ანუ ფერისგან დაცლას. ფერმკრთალი ხშირად გამოიყენება და გამოიყენებოდა და გვხვდება ზოგადად ლიტერატურის ისტორიაში, ხელოვნების ისტორიაში, რომ გამოხატოს ფერდაკარგულობის ეფექტი,
ხოლო თეთრის შემოყვანა ხდება, რათა მან ფაქტიურად საბოლოოდ დაიკავოს ადგილი სიფერმკრთალის გვერდით და კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, შესძინოს მას, კიდევ უფრო გამძაფრებულად შესძინოს აი ამ სიფერმკრთალეს წითლის მიმართ საპირისპირო დამოკიდებულება, ანუ სრულიად ფაქტიურად ანტინომიური დამოკიდებულება წითლის მიმართ. Da, ახლა ჩვენ ნახავთ, საინტერესო არის თუ რას წერდა გოეთე თავის ტრაქტატში ფერების შესახებ. თეთრ ფერზე, სწორედაც რომ თეთრი ფერის შესახებ. Მაშასადამე, ახლა კითხულობთ ციტატას გოეთედან, გოეთეს ტრაქტატი ფერების შესახებ, ამ ნაშრომიდან, რომელიც მდგომარეობს შემდეგში. ყოველივე ის, რაც ცოცხლობს, ისწრაფვის ფერისკენ, იმისკენ, რაც მას განსაზღვრავს, რასაც იგი ზუსტი განსაზღვრებისკენ, ინდივიდუალიზირებისკენ მიყავს, ეფექტისკენ, ზემოქმედებისკენ, არაგამჭვირვალებისკენ. ყოველივე ის, რაც სიცოცხლისგან დაცლილია, ისწრაფვის თეთრისკენ, აბსტრაქციისკენ, ზოგადისკენ, ტრანსფიგურაციისკენ, გამჭვირვალებისკენ. ანუ ფაქტიურად აქ ჩანს, თუ რამდენად, ასე ვთქვათ, სწორედ აქ გამოიხატება, თუ რამდენად თეთრი წარმოადგენს ანტიფერს, ანუ ყველაფერი იმას, რაც არის გამჭვირვალე, ანუ ფაქტიურად არარსებული, ხო, აბსტრაგირებული, აბსტრაქციას წარმოადგენს და ამავე დროს, რაც, ასე ვთქვათ, სიცოცხლისგან დაცლილია, სწორედ ის კონტექსტი, რომელი კონტექსტიდაც ეს თეთრი ფერი შემოყავს პოლ ვალერის.